აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო-სამრეწველო პალატის ორგანიზებითა და თბილისის საკრებულოს მხარდაჭერით 30-ზე მეტი აფხაზეთიდან დევნილი მეწარმე ქალის მონაწილეობით გამოფენა გაყიდვა გაიმართა. წარმოადგინეს სხვადასხვა სახის პროდუქცია, რომელთა შეძენა მსურველებს ადგილზე შეეძლოთ. ღონისძიების მიზანი დევნილი მეწარმე ქალების პროდუქციის პოპულარიზაცია და მათი ეკონომიკური საქმიანობის გაძლიერებაა. აფხაზეთის მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია დევნილი მეწარმეების გაძლიერება, მათ შორის ქალ დევნილ მეწარმეთა გაძლიერება. ამ მიზნით იმართება გამოფენები. ჩვენ აფხაზეთის მთავრობა სამომავლოდ აქტიურად ჩავერთვებით ამ პროცესში, დავიწყებთ მათი პროდუქციის პოპულარიზაციას. ეს ჰუმანიტარული პროექტიც არის, რასაკვირველია, სოციალური თემა, მაგრამ ამავე დროს პოპულარიზაცია საკმაოდ პოლიტიკური შინაარსის მქონე. გახსოვდეს აფხაზეთი, საერთო სახელი შეიძლება დავარქვათ და წარმატებულებიც არიან და ვფიქრობ, აი ეს დამოკიდებულება თვითონ მათი დევნილების საერთოდ აი ამ პოლიტიკური საკითხების მიმართ, აი ამ აქციის მიმართ, რასაც ეხლა ატარებენ, არის მისაბაძი, საყურადღებო და გასათვალისწინებელი.